ხატო ჯობოდი ქართველი ემიგრანტი არის ხაზე. მოგესალმებით ხალხო, რატო დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა, მოგესალმებით. დიახ, პირველ რიგში რომ გითხრათ, ეხა რა ვითარება ზოგადად ისრაელის ტერიტორიაზე რა ხდება, ჩვენ ნახეთ მაყურებელს უთხრათ რომ ბევრი კადრი გავრცელდა ისრაელიდან, ეხა რა სიტუაცია, გრძელდება თუ არა ისე ინტენსიური დაბომბვა ისრაელის ტერიტორიაზე. ესე იგი, ისრაელის ტერიტორიაზე იგივე მდგომარეობა რჩება, ან მოლაპარაკება უნდა ყოფილიყო დღეს სტადიას, არ ვიცი, მე ტელევიზიიდან ვიცი, მაგრამ რაც შეეხება ხალხში არის საკმაოდ დაძაბულობა. ქართველებშიც პანიკა, იმ რო აქ ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი ცხოვრობს, აეროპორტიც დაკეტილი იყო რამოდენიმე საათით და ანუ გვეშინია თავისთავადე საგანგაშო სიტუაციაში გამოსხდება, ეს ოქსები ჩაიკეტება და დაურჩებით აქ. დიახ, რატო საინტერესოა, როგორც გიგამ თქვა დასაწყისში, ჯიჯიმ თქვა, გავრცელდა საგანგებო განცხადება ჩვენი საელჩო სხვიდან, თუ თქვა ხართ ინფორმირებული და გაიცანით ამ განცხადებას და თუ ვითარება დაიძაბა და ესკალაციას ქონდა ადგილი ამ შემთხვევაში, თუ იცით ვის მიმართოთ და ასე შემდეგ. თუ აქვს კონკრეტული გეგმა, თუ იცით. მაგალითად როგორც მოგვიყვება. არაფერი არ უცით ჩვენს გავსი, ეს რაღაც წერილი რომელიც ფეისბუქიდან გავრცელდა, მხოლოდ ფეისბუქიდან არის გავრცელებული, რაც შეეხება, ანუ პირადად მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, მე თვითონ თუ მოვიპოვებ რაიმე ინფორმაციას, რომ ამ შემთხვევაში რომ უნდა მოვიქცე, მაგრამ აქ ცხოვრობენ ჩემი მეგობრები, რომლებიც შესწრებულები არიან რამოდენიმე წლის წინ მსგავს სიტუაციას და როგორც ვიცი, უფასოფრენებიც იყო ქართველების მიერ განხორციელებული და ალბათ მიმართოთ საერთოს, მაგრამ საგანგაში სიტყვის დროს ისთვა სირენა. ანუ ამ დროს აზრი არ აქვს, ვის უნდა მიმართო, რას უნდა მიმართო, უნდა წახვიდე და დაიმალო, ხო? ეს რო გიგმა რაღაც. აი ბოლო დღის განმავლობაში რამდენჯერ ჩაითო ეს სირენა, რამდენჯერ იყო საფრთხე იმისთვის, რომ მაგალითად ადამიანებს საფრთხე შექმნოდა, აი რამდენი განგაში გამოსვლა. დაახლოდ რამოდენიმე თვის წინ მსგავსი სიტუაცია იყო, უბრალოდ მაშინ, მხოლოდ ერთი სახლი და ბომბა, ორი ბომბი, მაგრამ ახლა უფრო ცუდი სიტუაციაა, იქიდან გამომდინარე, რომ არ ჩერდებიან პალესტინის მხრიდან და ვერ ასწრებენ უბრალოდ მოგერიებას, როგორც მე ვიცი ტელევიზიიდან და ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაღუპულებიც არიან. და ნუ დაშავებულია 13 ადამიანი. საუბარია ხუთ გარდაცვლილზე, რომელიც ისრაელის ტერიტორიაზე გაქცეულია. ეს აქ ხოლმე ტელევიზიამ სხვა ინფორმაცია გავრცელა, ანუ 13 ადამიანია დაშავებული, 1-9 ტელეფონში და ბუში ნატო, მაგრამ ძალიან ბევრი ღონისძიება გადაიდო ისრაელში დაგეგმილ, ეს იყო სპორტული თუ კულტურული ღონისძიებები. დღეს ავითარება, დღეს თუ დაუბრუნდა ქალაქი იმ ნორმალურ რიტმს, რითიც გამოირჩევა ზოგადად ისრაელი მოწესრიგებულობით. ბულრაკთან შეშინებულები არიან. დიახ. ანუ მე ისიც ვიცი, რომ სკოლაში 9-15 მოსწავლე არ არის გამოცხადებული. იქიდან გამომდინარე, რომ არის სკოლაში შეხება. აი ხა თქვენ დაიხართ ქუჩაში, რამდენად არის მოძრაობა ხალხის, რამდენად ჩეულ რიტმს. ანიკას ხოვერა აქვს ანგელი. არის პულებიაც რაღაცებს, თუ ჩაერთობა სირენა, იმ შემთხვევაში არის პანიკა. მაგრამ როგორც ვიცი, თელავივში ამჟამად არაფერი მსგავსი არ არის. ანუ რა ქალაქსაც მოკრება საფრთხე, იმ ქალაქში ირთვება სირენა. აქედან გამომდინარე, ქოლბრჩერინ ახალი მოსახლეობა. ეს უბრალოდ ჩვენ გვეშინია ემიგრანტებს, იმიტომ რომ მიჩვეულია ყოვილად არ მიჩვენ, მაგრამ ანუ რის გამო უნდა მოყვეთ ასეთ სიტუაციაში? კი ბატონო, შვიდობას გისურვებ და წარმატებები, ნამდვილად მთელს ისრაელს უსურვებ შვიდობა და დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე შეწყდება მსგავსი ტიპის დაბომბვები.